Nika, ეს ძალიან თუ გეწკინებული შავა რამიშვილი მიზიხა თქვენ ძალიან არ ველოდებით პასუხი არ გავთ მეუბნებით რომ ნაციონალურ მოძრაობ გეკითხებით კონკრეტული პასუხი და გადავწყვიტავ დავრჩი თუ არა გადაცემაში ნაციონალურ მოძრაობის ძროინდელი სასამართლო სისტემა და ქართული ოცნების ძროინდელი სასამართლო სისტემა სხვაობას უკეთესობისკენ ხედავთ თუნდაც 1% თუ არა ეს შეთვის იქნება ძალიან მნიშვნელოვანი რომ მიიღო გადაწყვეტა დავრჩი თქვენ ერთ-ერთი არ დავრჩი ხე სხვაობას განსაზღვრავს დამოუკიდებლობის ხარისხი. დამოუკიდებლობის ხარისხი ჩვენ გადაწყვეტილებებში ვერ ხედავთ. თქვენი აღქმა როგორია აღქმა? სხვაობა ამ ეტაპზე არ ჩანს. ხო, აბა, ხოდა, აბა რას მეუბნებით? ესე იგი მეუბნებით, აბა გაგიმარჯოთ, ამას ვცდილობ. ბოლო 15 წუთია აგიხსნათ, რომ აქ გაქვთ ზუსტად იგივე პრობლემა, რაც თქვენ იქ ამოწერეთ 2005 წელს რაც არსებობდა და ვერ იქნება გასაზრებელი რა ხდება ახლა, იმით თქვენ არ ახალშიკარი დავასრულოთ, თუ შეიძლება გადაცემა. შეიძლება დავასრულოთ. კი, შეიძლება დავასრულოთ. აი, თქვენ მეგონა რომ ახალი თავმჯდომარე არ იქნებოდა მზად შეკითხვის არ ვარ მზად უნამუსობისთვის თვალებში ჩასახედათ. არ ვარ მზად, იმიტომ რომ თელი ჩემი შეგნებული ძალიან არაკორექტული და ჩემი თელი შეგნებული ძალიან არაკორექტული და დავუთმე, დავუთმე. მე ვიტოვებ იმეც რომ თქვენ არა კორექტულია, კორექტულია. ყველა ვინც ძალიან არაკორექტული და ხელს უწყობს არავინ არ უწყობს ხელს რუსთავის ოლიგარქის რეჟიმის რუსთავი გაძლიერებას ჩემთვის არ არის მისაღები და აგერ თქვენ აღიარეთ ჩემო ბატონო რომ რა ორი სისტემაც ქონდა სასამართლო 2005 წელსო ის გაქვს 2021-იო იმისაგვარად აი ახლა სადაც ვარ ესე საუბრობ ესე აპირებ დამოუკიდებელ მედიასთან ურთიერთობას ხელისუფლებაში თუ მოხვალთ არჩევნების ზე არა ჩემო ბატონო ისაც თქვენ არ მოგწოთ აი ეს არა მაგ თავისუფლება რომ ვიცავ რომ და რას მნიშვნელობს შეურაცხყოფით უნდა გადავიდე შეურაცხყოფა არ არის იმიტომ რომ შეკითხებს რომ არა თქვენ ცდილობთ არა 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 თქვენ უბრალოდ თქვენ ხართ ძალიან მიკერძოებული ხა ძალიან ძალიან მიკერძოებული ძალიან სამწუხარო ის რაც ნიშნავს დამოუკიდებლობა სარედაქციო დამოუკიდებლობა იქნება კარგი ძანდებული ჩვენ გადაცემის მეორე ნაწილში სწორედ იმ კარგად იყავით და მეტად გამოიჩინეთ ჩემს აზრით მოქალაქეობრივი ვალდებულება გაქვთ პირველ რიგში როცა ჩვენი მოქალაქეობრივი ვალდებულება არის დავსვათ ის შეკითხები რომლებიც შეიძლება იყოს არასასემონო მაგრამ აყურებელმა უნდა მიიღოს ფასი სიცოცხლის ბოლომდე დანიშნულ სასამართლოში და ჩემი შვილი ეხა 6 წლის რო არის და იქნება 41-ის თუ 40-ის და კვლავ რო უნდა იყოს მურუსიძე სასამართლოში ეს არის უბედურება და ეს არის ნამდვილი ტრაგედია და ჩემი და ჩემი შვილის ასე თქვა მედია ეს ზეწოლა ისეთივე პრობლემა ისეთივე პრობლემა როგორც სასამართლოს პრობლემა აი როგორც არ მინდა ბატონო ქობაქიძის პარლამენტში შესწა ის აღარ მეთქვა ვიტოვთ იმას რომ თქვენ უფრო შეეჩვევით იმ შეკითხვის პასუხის გაცემას რომელიც არ დგება თქვენს შეეჩვევით მე არ მინდა მადლობა ნიკა უნამუსობას და ანტისახელმწიფოებრივი ანტისახელმწიფოებრივი არის ჩემთვის ყველა ის ადამიანი ვინც ბიზინა ივანიშვილს ირიბა პირდაპირ გეკვლა ქობაქიძე ირაკლი უფრო დასაფასებელია ვიდრე თქვენ ქობაქიძე ირაკლი ვიცი რომ დროშა ძალიან სამწუხარო ძალიან სამწუხარო მასინაბდილეში ძალიან სამწუხარო ძალიან ხარ თქვენ აი ესე ახთენ ზეწოლოს იმ მედიაზე რომელიც გისმენ შეკითხვებს რომელიც თქვენ არ მოგწონთ ბატო შალო რამიშვილი იცით სად მუშაობს გადაცემის მეორე ნაწილში უკვე თამარ ურუშაძე საუბრ თავის სტუმრებთან ერთად